შენ რო რწმენა მოგეცა, შენ რომ იცოდი, რომ იესო ქრისტე არის გალაქტიკების შემოქმედი ღმერთი ადამიანად მოსული, ისე იცოდი, რომ შენს გონებას ამბოხი არ ქონდა, ეს რო შენი წინაპრების დამსახურებაა, რომლებმაც ლოცვით, შრომით, სისხლით, ოფლით მოიტანეს შენს სარწმუნოებას, კვდებოდნენ იმისათვის, რომ შენ დღეს ქრისტე გცოდნოდა. და ბუნებრივია, რომ გიჩდება მადლიერების განცდა შენი მოწამეობრივი ერის წინაშე, წინაპრების წინაშე და გიჩდება სურვილი, რომ ბიჭო, მეც გავაგრძელო ეგ საქმე რა, იმიტომ რომ ჩემს მერე ჩემი შვილები, შვილიშვილები მოდიან და მოდი რა, მეც შეუნახავ, გავაგრძელებ, ესტაფეტას ავიღებ, რომ დავითის ლაშქარში ჩავეწერო, თამარის ლაშქარში ჩავეწერო და გავაგრძელო, გრიგოლ ხანძთელის მიმდევარი ვიყო. აი ეს დამოკიდებულება რო გიჩდება, მერე გიყვარდება შენი სამშობლო, არა ბიოლოგიური ინსტინქტი, არამედ ჭეშმარიტი ნამდვილი მოყვასისეული სიყვარულის მცნები და მერე გიჩდება სურვილი კი არ იმსახურო სამშობლო, არამედ აქეთ ემსახურო გაჭირვებულ შენს ქვეყანას.